ჩვენთან არის ლიზა ჟვანია, ზურაბ ჟვანიას შვილი, მედიისა და ტექნოლოგიის მკვლევარი. გვიერთდება პირდაპირ ეთერში. ლიზა, მოგესალმებით, მადლობა რომ დაგვთანხმდით ინტერვიუზე. მოგესალმებით. ამ დღეებში ზურაბ ჟვანია, ხშირად გავიხსენეთ ჩვენ დეკემბერში ველოდებით ევროპული საბჭოს საბოლოო გადაწყვეტილებას 27 ქვეყანამ ერთხმად უნდა გვითხრას. კი, დეკემბერში ზურაბ ჟვანია გახდებოდა 60 წლის. მოკლედ სიმბოლოები ბევრი იყო. ლიზა, პირველ რიგში გაგვიზიარე შენი ემოციები, როცა გაიგე 8 ნოემბერს, რომ საქართველოს მიენიჭა რეკომენდაცია, რომ სტატუსი მიეცეს. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ შემიძლია ჩემი სიხარული გაგიზიაროთ თქვენ და გაუზიაროთ თქვენს მაყურებელს, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი და მთელი ქვეყნისთვის მგონია, რომ ძალიან სხვა პერსპექტივის მომცემი, იმედის მომცემი და სიცოცხლის უნარიანობის მომცემი მომენტი იყო, რომელმაც ასევე დაგვაკავშირა ჩვენ იმ ისტორიასთან, რომელმაც ეს პოლიტიკური მოცემულობა და შესაძლებლობები განაპირობა. და ძალიან მიხარია, რომ ესეთ მომენტებში შეგვიძლია ხოლმე დავინახოთ კავშირი იმ საქმესთან, რომელიც კეთდება საქართველოში სხვადასხვა ხელისუფლებების დროს და სხვადასხვა ადამიანების მიერ, თუმცა აქვს ერთი მთავარი მამოძრავებელი ძალა, რაც მომდინარეობს იმ პოლიტიკური ხედვიდან, რომელიც შეიქმნა ჯერ კიდევ საუკუნეების წინ და შეიცვალა მრავალჯერ, მაგრამ მნიშვნელოვნად გამყარდა 90-იანების ბოლოს და ამ გზას მიუყვებით კვლავ. და უფრო მნიშვნელოვნად, ხალხი, ქართველი ხალხი, რომელმაც დაანახა საზოგადოებას და ევროპას ასევე, რომ ამ გზის ერთგულები ვართ, ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მე აღვიქვა კავშირს და განგრძობითობას იმასთან, რაც კეთდებოდა დიდი ენერგიით, ძალისხმევით, სიყვარულით. და ლიზა, აი, კავშირზე და განგრძობითობაზე საუბრობთ. ძალიან ხშირად ვიხსენებდით მართლა ამ ფრაზას: მე ვარ ქართველი და მასაც ადამიან ევროპელი. და არა მხოლოდ ამ გადაცემაში, ევროკომისიის გვერდზეც, სადაც გამოქვეყნდა გადაწყვეტილება, წერდნენ ამ ციტატას საქართველოს მოქალაქეები, სხვათა შორის მარტის აქციის დღეებშიც. გვახსოვს გოგონა, რომელმაც ეს სიტყვა მასაც ადამიან შეცდომით თქვა მაშინ და რაღაც გააქილიკეს ამის გამო, მაგრამ იყო ეს დღეები, მარტის დღეებშიც, სწორედ ეს ფრაზა რაღაც ერთგვარი გზამკვლელი და რატომ როგორ ფიქრობ, რა ძალა აქვს ამ ფრაზას, რომელიც ითქვა წლების წინ მაშინაც ისტორიულ ეტაპზე? მე მგონია, რომ მნიშვნელოვანია ამ ფრაზის ეს ფრაზა მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ გარკვეულ კავშირს გულისხმობს ევროპასთან, რომელიც არ არის ის, რომ ჩვენ თქვათ, ან ვისწრაფით, ან ქართველობა ნიშნავს ევროპელობას. ეს იყო განსაზღვრება, რომელიც ევროპელობასაც ქართველობით განსაზღვრავს და ასევე საქართველოს მოიაზრებს ევროპის მრავალფეროვნების ამსახავად. და მგონია, რომ ძალიან ნიშნავანია ესეთი დამოკიდებულების ასახვა ევროპასთან მიმართებით, რომელიც უკვე მომდინარეობს ერთიანი ხედვიდან. და მგონია, რომ მასაც ჰქონდა ეს უნარი, რომ ისე ესაუბრა ევროპელ კოლეგებთან, როგორც მათიანს, და დაენახა ზუსტად მოვლენები მათი თვალსაზრისითაც. ლიზა, ერთგვარად რაღაცა ისე გამოვიდა: მე ვარ ქართველი, მაშასა და მე ევროპელი, რომ თუ ვინმეს ჰქონდა დარჩენილი ეჭვიან გეოგრაფიის გამო და ასე შემდეგ, და დამტკიცდა, ხო, ამ გზაზე ვადგავართ დიდი ხანია და ეს ამ რეკომენდაციის გაწევა და საბოლოოდ დეკემბერში სტატუსის მინიჭების შემდეგ კიდე უფრო დამტკიცდება. საინტერესოა, თუ შეგიძლია გაიხსენო ჩვენი მაყურებლისთვის ზურაბ ჟვანიასთან საუბრები ევროპაზე, თუ პატარა იყავი ამისთვის. მე სამწუხაროდ ამას ვერ გავიხსენებ, თუ ეს ხდებოდა 1999 წელს, მაგრამ მე მომისმენია ბევრი ადამიანისგან იმ პროცესების შესახებ, რომელიც წინ უძღოდა ჩვენს მიღებას ევროპის საბჭოში. და ეს იდგა მნიშვნელოვანწილად ზუსტად ადამიანურ კავშირებზე და მეგობრობებზე იმ დროს ევროსაბჭოს პრეზიდენტზე, რომელთან ძალიან დამეგობრდა ზურა და ისტუმრობდა საქართველოს, დადიოდნენ თაში ერთად და რაღაცა.
მეგობრობაც იყო ამ ყველაფრის მნიშვნელოვანი ნაწილი. Да, ასევე თქვენ საუბრობდით ენის სოდნის მნიშვნელობაზე და მინდა ვახსენო ეს არაჩვეულებრივი გუნდი, რომელიც იყო წარმომადგენელი პარლამენტის ევროსაბჭოში, ლანა ღოღობერიძის, კახაჩიტაიას, მათ შორის მიხელ სააკაშვილის ხელმძღვანელობით, რომელთან ერთადაც ეს პროცესები ვითარდებოდა საუბრებით დანახვით პერსპექტივის და შემდეგ არელოდებოდნენ, რომ ეს მალე გავხდებოდით ჩვენ ევროსაბჭოს წევრები, თუმცა ამ ადამიანებმა შეძლეს ეჩვენებინათ ჩვენი ქვეყნის მნიშვნელობა მაშინ ევროპისთვის. ლიზა, მე ვიცი რომ შენ აკვირდები აქტიურად პოლიტიკურ პროცესებს, იკვლევ გარკვეულ საკითხებს, მედიისა და ტექნოლოგიის მკვლევარი ხარ, ზოგადად ეს ჩანაწერიც გაჩნდა სხვათა შორის დათქმებში, რომელიც ჩვენ დამატებით პირობად ჩაგვიწერეს. ძალიან მოკლედ, როგორც ექსპერტის შენი მოსაზრება როგორია ახლა ჩვენს პერსპექტივებზე, რა შეგიძლია გვითხრა ამასთან დაკავშირებით, მოლოდინი რა უნდა შევიქმნათ? მთავარი გადაწყვეტილება იქნება დეკემბერში და მეც სულმოუთქმელად ველოდები ამ გადაწყვეტილებას. მოლოდინი პოზიტიური მაქვს ამ რეკომენდაციიდან გამომდინარე. ბევრი რამ დამოკიდებული იქნება კვლავ პოლიტიკურ ლიდერებზე, ისე როგორც სახელისუფლებო, ასევე ოპოზიციურ, იმიტომ რომ ჯერ კიდევ პოლარიზება რჩება ერთ-ერთ ასევე მთავარ პრობლემად, რომელსაც ისინი აღნიშნავენ. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ახალი პერსპექტივა გახდება კიდევ უფრო მოტივატორი იმისა, რომ მოხდეს ძალების კონსოლიდირება და აი დღეს რა იქნებოდა ზურაბ ჟვანიას მთავარი სათქმელი შენი აზრით? რას გვეტყოდა დღეს ზურა, აი ამ ცნობილი ფრაზის ავტორი? მგონი ბედნიერი იქნებოდა და რას იტყოდა, ეგრო ვიცოდე მე. ვიცოდი, მაგრამ თული შეკითხვა. ლიზა, თუ შეგიძლიათ, უბრალოდ მაყურებლის ინტერესი იქნება აუცილებლად. მნიშვნელოვანია, რომ შენ პროცესებში აქტიურად ჩართული ხარ, აქტიური მოქალაქე ხარ. თუ არ იქნება ეს პრობლემა, ძალიან მოკლედ გითხარი, რა საქმიანობს ათხარ, რა არის შენი სამომავლო გეგმები? მე ეხლა დავამთავრე სამაგისტრო პროგრამა ლონდონში, ლონდონის ეკონომიკის უნივერსიტეტში, სწორედ ტექნოლოგიების და მედიის კვლევის მიმართულებით. ვარ ჩივნინგის სტიპენდიანტი და წარმატებით დავასრულე ეს სამაგისტრო პროგრამა და ვაპირებ ჩამოსვლა საქართველოში და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მეც და ბევრი ჩვენი თანამოქალაქე, რომელიც არ არის პირდაპირ ჩართული პოლიტიკურ პროცესებში, შეძლებს სამომავლოდ დაინახოს თავის თავს პროცესებში და მგონია, რომ ის პოლიტიკური გარემო, რომელსაც ითხოვს ევროკავშირის წევრობა და რომელსაც მოყვება უამრავი რეგულაცია, გამჭვირვალობა, პოლიტიკური ინსტიტუტების დამოუკიდებლობა, იქნება მოტივაცია იმისა, რომ ახალი პოლიტიკური რესურსის, ინტელექტუალური რესურსის და ადამიან რესურსის მობილიზება მოხდეს სახელმწიფოში. და მე ამის იმედი მაქვს. გელით საქართველოს. დამატებებს გისურვებ და გულხარია რომ დაბრუნდები. ძალიან დიდი მადლობა გურამა ახსენა პოლიტიკის გაღარიბება ზურაბ ჟვანიას წასვლის შემდეგ და აი იმედია ის ძალა, რაზეც საუბრობდი, ინტელექტუალური გამდიდრება პოლიტიკური ელიტის იქნება პროცესი, რომელიც დაიძრობა მათ შორის ბრიუსელის გადაწყვეტილების შემდეგ. კიდევ ერთხელ დაუბრუნდები ფრაზას, მე ვარ ქართველი მაშასადამ ევროპელი და ვთქვათ, რომ სტრასბურგის წინ ვარსკვლავზეა ეს ფრაზა დაწერილი შალდეგოლის, ჩერჩილის ვარსკვლავის გვერდით. ლიზა, შენ ესწრებოდი მაშინ ხომ ამ პროცესს? სწორად მახსოვს. ესეც იყო ერთ-ერთი ემოციური დღე. წარმატებებს გისურვებთ ლიზა, კიდევ ერთხელ. ლიზა ჟვანია, ზურაბ ჟვანიაშვილი, მედიისა და ტექნოლოგიის მკვლევარი, პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს.